ზემო აჭარაში ვარ, სოფელი ბოძაური. იცით რამხელა თოვლია, გაგიჟდებით, ძლივს ამოვედით. აქ უნდა გადავიღოთ ერთი ოჯახი, რომელიც მღერის, ემღერება და მღერის. მოკლედ, ისეთ გზებზე ვიარეთ, გაოცებული ვარ, როგორ მოვედით აქამდე. აი თოვლი, ნახეთ. ნახეთ სასწაული თოვლი. აი ერთი კვირაა რაც თოვს. აიმე, გამორთე გოგო. ნახეთ. ეფექტი არ გეგონოთ. ნამდვილი ნაოჭებია. დავბერდი. დავბერდი, მაგრამ არა უშავს. ეს არის კანონი ჩვენი ყოფისა. იბადები, ცხოვრობ, ბერდები და მიდიხარ. და არავინ არ იცის, როდის მიდიხარ. შეხედეთ. არასოდეს ფილტრი არ გამიკეთებია, თან არ ვიცი როგორ გავაკეთო. აი ეს ნახე როგორ მაქვს. ნახეთ. თმები არ გამცვივდა. ნაოჭები იცოცხლე თქო. ნახეთ კბილები რა ლამაზი მაქვს. დენტო არტში გავიკეთე. საოცარი ხალხი არიან. ძალიან ბუნებრივია, არ მიყვარს ის ქათქათა. და ბედნიერი ვარ. ეხლა რო ჩავალ, უნდა მივიდე მადლობებით ავავსო დენტო არტის თანამშრომლები, ექიმები და ასე შემდეგ. რა ვიცი, მიყვარს ცხოვრება. რაც უფრო ბერდება ადამიანი, მით უფრო ტკბილი და ტკბილი ხდება. და უბრალო ხდება ყველაფერი რას ამბობენ შენზე. გიხარია, როცა კარგს ამბობენ. ასეა. ოღონდ ნაკლებს დარდობ, თუ ვერ დარდობ, ანუ აქ ხდება რაღაცა. რა თქმა უნდა, ცხოვრებას ვგულისხმობ. სს მაინც ვერ ვამბობ კარგად. ს, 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 ს. ნუ ერთი სიტყვით ამასაც შევეჩვევი. მიყვარხართ, გაიხარეთ. ღმერთმა დაგაბეროთ, ეს ლოცვა ხო იცით რას ნიშნავს? ესე იგი, ადრე არ უნდა მოკვდეთო და დაბერდით და მერეო. აი ესე. გაიხარეთ.